მოუკის ლომი შეგობრებო ცნუბი და სადის დამალე მანქანები სახითეს ერთად სადას დავმალობები არა ჩეთერობები უჩეთერესობები ცოტათი ჩეთერობები ძალიან ჩეთერობები ძალიან ჩეთერობა გინდა ჩაგიტარო ეხა და გაგიშო ეგ რა რას ხედავ ძალიან ჩეთერობა არის სასწაული აი ეს გააჭერე მანქანას თუ შეიძლება გაქრება არა მაინცო გამაგა იყოს მანდ უნდა ვაყიდო მანქანა მგონი ვერი პოვი სახი და ვერ დაესწროს მან და ხო ვერასდროს რუკარი რუკარი ვერ შეგვეყო გეგამებია წავიდა შემდეგ მანქანა გადავეშუროთ სახეს გვექნება რადგან სუპერკარები გვაქვს სუპერბოლები გვექნება ერთი სუპერბოლი დიდეს რუკაზე მე ქუშაში რბოლები სუპერბოლური და მესამე გვექნება რა არჩევნებს ამიქება სუმო. სი, არა, არა. არმია, არმიასთან რამდენი ხანი არ შევარდნილო არ და ტანკებს არ გავქცეულო არ. დრო არ გავეექსე ტანკებს. რო და ისფორიგება არის. დრო მოვიდა უკვე. დრო მოვიდა რომ ტანკებს დავეჭიდაო. ე, რასაკეთებ ჩემი ძმა? აყვა გაუბევრი. აი ეგ შევიყენო რასაპირებ მე. ნახი, როგორ მიდი საკრები მოყევი შენც აი 1500 ლაიქ ღირსები ხოლმე არიყო შეტია. სიო, აბა პირდაპირ არხებს ვშლი. არხები საერთოდ საკი საკითხია კიდე რა. აი ახი ნახო ტაშალა. ო და მაგის გამო ხო წავშალე. და მე კიდე ის ვქენი რა ვქია მაგა დავიბრუნე რა. დავინახე რომ დაალაიქე. დაალაიქე სიო და. დასიო. დაალაიქე. ჩემ მაგ წაშალოს რა მისესებს ვიქობდა ხალხი რატო რატო წაშალო ბოლოს აბოლოს ბოლოს გაიგეს აი არ უყურებს ვიდეოს იმ შენსაც და როგორ გაიგებინე ყველა დამალე უკვე ხო აბა რა გიგო პროფესიონალ დამალველი ზაქედი შენ დამალველები ვართ აბა აუ მე წინარი ეს გოგევდი ცენტავი ძეო აი შენ დამალო ხა დავალო ესე ნუ მაგის მომდა თამაშ დავალო ისი დომა მაია როგორ დომალო აქ მინდა რომ აი ისი იყოს არა მოხდება ო ძაო იდეალური იყოს და იყოს ანუ დაკჭა და სამალი ესი იყოს ისიცა ეს იყოს აა ქვიცი ერთი მაგარი ადგილი მე შენ იცი და მე მაგარი ადგილი რა არის თუ შენ იცი მე ვიცი და დავმალე აუ ხო ყოფი დაიყვან garage phrase თუ იძახი დავმალე დაიყვან დაიყვან ნა მიხვე ანუ მიხვეტი ვაი ეს play ნა შენ დავმალოთ აი აქ ის არის კიჯი. დავალო ესე, არა кай არ მე. გავრისკავ. აბა, ბუბა დამალო ამინდა ძალიან ბური დამალო მინდა გავაკეთო რა მე რა. ვერ მაფიქრდება. ძალიან ბური დამალო რა იყოს. უნუბესი დამალო. ვახ, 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 რა შეიძლება უნუბესი დამალოები. შეიძლება ძაო ჩვენ ხოლმე ვიდია. არა მაქ. ოჰო. ოჰო, რა გამიხარია. აი შენ გავაკეთე რა. აი მას ისე ვისაო. კენი, კენი, როგორც კიდე კენი აზრი არა. ისე გავაკეთე. ეს არის. ეს აი ეს თუ აკაც თუ არიყო 1500 ლაიქი. მეტი რა გავაკეთო. შენ მზადდა ვარ ზახით მე. შეგვიძლია მოხვიდე დავიწყოთ. აკაც ხა შენ? მეც მოვედი და უმალ. დამალე უკვე. იმინი დიო რა დავიდა დამი 2 და 1 10 წუთი გვაქვს იმისთვის სახით რომ რატო ვერ გოხაცი წუთი ძამი მოკონდა აუ მაიცე ის სუ მეტროზე მალავ და 1 მეტრო უცოდ ნახო და მე მეტროზე ერთი მალავ სულ უეჭველი მეტრო იქნება ეხლა ჩვენ სულ აქ მალავ ხოლმე ამ სახში შესასვლელში აქ აბა ნახო აა არ დამალე შესასვლელში გადავა ხატონეზე გადახვალ ის ახი ვა ხატონეზე გადავა თუ არ იღებ ეს აი იღება ხო აუ რა მაგარი პარკინგის გარეშეა აუ შეგიძლია ხო მეტროში რე ბიგეჩვალი ჩოდო ყველა უნდა ნახო აუ მიდი ეძებ მეტროში და მე იქამდე მოძებნი შენ ყველა მანქანას რა
კანონში მე აუ ნახე ბოლომდე შეძლო ბიჭო გადაყონა იქ play bro metro ლუბი ზაუდა მაგას უჩველი ზა აუ აკახს უშეთ ხან კანდაუდე ხახო აი ეკრო დაუდე ამდგის და გვერდი თო ჩავარა სამჯერ პროფესიონალი დამალე მანქანი პლეიერები დაინახავდი მაგომიც მანქანი დამალე მანქანი მაყურებლები უფრო შეიძლება პლეიერები შეიძლება იმაურები კაი ამ ხარეში არის მეორე ხარეშია აუ იმედია თუილად არ ვეძებ რა იმედი არ დაკარგო ზახი და იმედი ისთვის არის რომ არ დაკარგო და ეს ამედი გეუბსაკეთ კაფუგისერია დავი და ვაკვნა ფოთი ხა ყოველვარინჩი დამალავდეთ სამანქანეს რა ზახი და დამალავდი სამანქანესაც ვიპოვი მაგის გამაგინდა ანუ მეტროში არ რა გაქვს რა მეტროში როგორ არ მაქვს მეტროში რა დატო არ მომქონდეს ვითამ არა მანქანა თუ ყავს მეტროში აღარ სიქადი ეგან ვოია შეიძლება ბევრს დავსდი ხო პრინციპში ბევრს გიწოვს და აღარ შეხვალა ბევრი გიჭდება ტაქსი ეჯება კეკი კეკი მაქსი გამბავე ბელიჯმა ბელი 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 ეხ სახი ჩატამალი ხარ რა ვერ ვიპოვი მაგის მაგინდა თუ როგორ აქ არ დამალე ოპა აბა რა სიზავდა სახი და დამალა კაჩენი ბუგატი და ამოვიყვანოთ ხა აქედან ო სახი და ნუ ბობა პლეიტ გინდა უბრალოდ თუმცა უგო სახი კაი ისე ერთხელა ჩაგიტარები შენ ბობა პლეიტ ჩაგიტარები არ მაქვს შენ ბობა პლეიმე და ხო შენ მე ნუ პლეიოფს ვაკეთე შენ სუპერ დუპერ სახი და პლეიოფს აკეთე აკეთარა მანქანა არა არა დღეს ნუ ბობა პლეიები მაქვს ხო და ერთი ვიპოვე შენ ბობა პლეი აი გონდა ისეთი აი მსგავსი იყო ერთხელ მახსოვს ბობა პლეი ხო ძახილოს ნუ ხარე ხარე რიდან ბილოდ აوك ერთხელ მახსოვს გიშივით ვეძებდი და ტყუილად ვეძებდი და კიდევ იგივეა კიდევ იგივეა ხო საიდან რატო იდა მეფტი კი გაო აი გადახედვაში კი ვიპოვე მეორე მანქანას 2-0 ზახი 4-0 გინდა ანუ მაგის მანქანა შენ 4-0-ის აგებას აპირებს შენ ისე მეტროში ძებ თუ რა სამ კიდე მეტროში ხარ და ფული მეტროში უნდა ვიპოვო ერთი ყველა ვარიანტი კიდე მეტროში ძებს ეს მე გადაო სადაც არა რია ნუ არა ყულილად ეძე მეტროში რა ყულილად თან რა ყულილად ეძე ბოლო ძალი დააყენე მაპი ძალი დააყენე მეტროში ვე შესულიყავი რა აუ წამოვიდა მეტროსთან რა ძალი მეტროში გადა ხო ხარი უმრავი მაღაზია სადაც შეგვიძლია დავმალოთ მანქანები ოჰო ტასის მაღაზია აუ შეიყვანეთ რა მანქანას დავისურვოთ მაგრამ ერთიც არ შემოიყვან აوق მოვიატორ მომიფიქდა ერთი 100 ეპიზოდის მერეები მე ვარ მევასება ხო ის აუ შენ არ მევასება პლეიებს არაკეთე მანო რატო მევასება პლეიები გა აკმის პლეი ვარ და ის ის მანდურე გაჩერდე ის მან ჩერებელი არა ოო აი აქ მალავდა ბიჭო ლამბოებიც ხო ლამბო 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 კი ლამბო ბუგატი კოინიქსეგი და ლამბო ისა ფერარი ვაი აი ეს ხო შენი მანქანა ეხა შენი მანქანა რო არის სა ბაუგიჟ სა სა ჭერზე ჭერზე რა უნდა შენ მანქანას გიჟი ხო ეს ხო შენი რა ფერია ვარდისფერი აბა რომ საიდან მე საიდან მოიყვანე ეგე სადიბო ჭერზე არის შენი არ არის ჩემია მაგრამ სადიფო ეს არ თქვა მაგრამ სადიფო ჭერ ჭერ აა ის ნილობანი ხერა მაგსენდა ხო მეთქი რა ის ხო მეთქი ტყუილად მოიყანეთ რატო გიგონა რომ ჩემი არ იქნება გუშინა რა ბოტებიც ასეთი მანქანებით დადით აა ის გარაჟი არ გაიყვანე ხო აუ რა უყანია მეთქი მაგ პლეის ჩატარებდა არ გავიყვანე პლეი ეგ მანქანა ვიპოვე? არა, კოინიქსი მეგობარ, არ მიპოვია. არ მიპოვია, ეგა შემოვიაროთ, კაი, მოდი, ავიწევ რაღაც. აა, მაგ მანქანას ვერ ვერასდროს ვერ იპოვე, ხო? ეგ მანქანა რო ვერ იპოვე, მეთქი, რომელი მანქანაა? ეს. ოჰო, მაგას ვერ იპოვე. ის რო ვიპოვე.
რა იყო? ხალი ადგილი აღმოაჩინეს სწაულმა. ჩვენ ის ბუგატობები და რაღაც მაიმუნობები ვერ ვიპოვე. უკვე ვეღარ იპოვე. აი წავიდი, დავიწყეთ პარკინგებზე ძებნა. ვაქ შეიძლება იყოს ხუთი მანქანა. რამდენი წუთი დაგვჭა მოსობაში? მოსობაში დარჩენილია 5 წუთიც არა, 4 წუთია დარჩენილი თითქოს. 4 წუთი და 4 წამი. 3, 2 წამი, 1 წამი, 4 წუთი დარჩენილი. და ოუსი. აი garaში მე რო გამოვიყვანე, მე რე შენ ხوار დააყენე თქო ფიქრო. იგი მე ფენიკი. როგორ მიხდი? გენიოსი ვარ, პოსტალ მეუბნები არაო ის რა. შენი მიკაი, არ გინდა რომ მე შენი გენიალური შესაძლებლობები ხომ გამოიყენოს, ხო? გეციფიკ. გეციფიკ. რო არ გინდა, აი, დაცო, მაფიოზე მე გაგიტაცო, უნდა გადაიწყო მე რო ის გენი, ის გენი, არ გინდა ეგეთები. აგიტობა რა მოგინდა. კაი, მეტროსთან, ანუ ასეთ შენობებთან გაკ. მეტროს არ თვითონ შეგურია. როგორია? ჩათხრილი მეტროა. მეტრო მაგითაც ცნობილი რომ მიწისქვეშა არის. და ზევითაც არის. აბრომელი მეტროებია თბილისში ზევით მიწისები. დევიდა, რომელიც. კომიტაში დაწერეთ 2 მეტრო, როგორც ვიცი არ მიდი. 2 მეტროა ხო მეტრიც. 2 მეტრო ერთი გაჩერებული ერთი არ მუშაობდა, კაი. 2-ვე ბოლოსკენ არის. არურო ბოლოსკენ შუაში. არა ბოლოსკენ. მე ვიცი უსკენი და არ გიყვარს. აი 1000 ხოლს ლაიქი ჩემს შენ ვიდეოში. ჩემი მანქანა რო ვიყიდე ზუსტად წავედი მაგ მეტროთი. აა ანუ ხა გურუნები რომ მანქანა ყო. აუ როგორ მივხვდი ჩემი. აუ რანაირად მივხვდა მეგობრებო კომენტარში და წეთნუბი რანაირად მივხვდა რომ მანქანა ყავ. სატორი ბიჭო, რა ვიპოვე შენი ორი მანქანა? მე რა ვერ ვიპოვე შენი ორი მანქანა? დავი ჯეროს მისადას დავმალე იქ აი უბალ ბოლომი არ გახვედი? აბა ნახოთ. ანუ პარკინგზე გაქვს, მე პარკინგზე მო. აუ პარკინგზე გაქვს მასლა. აუ ეხა დავიტანჯო. ნიკაი დაი იტანჯე. და დაუჭო ეს ადგილია. ანუ ის იგი პარკინგი. არ ვარ გაგეთილი. არ შეიძლება დაერვა. სანდორი მანქანა ნახით. დამალე ვაფშე. შენი სანდარი კარგია. ბუჩკლეი. სტანდარტული. რა სტანდარტული ბუჩკლეი გაქვს? ანუ მაგის თქმა უნდა გააკ აი ამ შენობასთან ხო გააკ ერთი პროსტა მე ვერ ვიპოვე. როგორ მაქვს? ძალიან მაგდმაქს ამიცა. მე მაქვს და მაგ პონჩი ვიძახიდა. აი ამ შუშებში ხო ეჭვე. აი ამ შუშებში მგონია შენიც ზუსტად. რატომაც მგონია ორი. ისე შენ ცეკვე დამალე. აი ამ ბუჩქებშია უჭველი, აი ამ ბუჩქები. აი ამ ბუჩქებშია. ხო დააჯიგზევია. ეგეცი კი. აი სანეგოში ყრია. აი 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 აქსა. აი აქ აი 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 აქედან ჩანს თითქოს. აი მიპოვე შენ. აუ ძიო მაშინ. მიპოვე შენი. აჩუ. აი. მადლობა, მადლობა, მადლობა. შენ ჩელენჯი გამოიქა. აუ მართლა გაქვს მართლა ხა? მოტყვე. მოტყვე ხო? იციფიკ. ძალით თქვი ეგრევე, ეგრიგი ეგონის და რიპო. ელა ფეჩა წობილია ნორმალს ფორმაში პოსტა რაფერს არ იყო აწყობ რატო აწყობ მე დეოს ახით აწყობა ვარ მე ზუსტად რუბიკ კუბიკ რუბიკი ხა ეო კუბიკ კუბიკ რუბიკ შუბი აუ და ბიჭო სად გაქ მეტროსთან ახლა კუბიკი აწყობა იცი არ ვიცი და შენ თუ იცი მე არ ვიცი და არ წვაპირებ რო ვიცი რატო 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 ხო თქვენ თუ იცი ვინცი კუბიკი შეაწყობა 1500 ლაიქზე ავიდი. ოღონდ დაწეთ, ამდენ წამში შეგიძლიათ, აი წკაპ. მე სამ წამში ვერ ვაუწყე. მე წამში ვერ ვაუწყე, ერთ წამში. აუ მე ნუთელ ნუთელ 1000 წამში ვერ ვაუწყე. მე თაიმასე მაღაზიაში დაკრებს ვერ ვაუწყე. აი აი ხო.
რომ ნაკლებს ვერ გაკეთებში. აი ძე ნუ მოვინდობო მთელი 100 სიტ 1000 სიტ. მე ხომ ისაი მაგისეთ. მე მილიონერებს. აი ბანერებში გვაქვს, ბანერებში, ბანერებში გვაქვს. დავიწყო ბანერებს. აა მორჩა დრო. ჰა მორჩა. მოდი წამიყვანი, სადგაქ 3 მანქანა რა ვერ ვიპოვე. ამ მოდი რა, რა ვერ ვიპოვე, სპაუნზე მოდი რა. ვაჰ, შენს უკან ვარ. დაგაქ მართლა ბიჭო, იმინ. დათხა რომ გეწყინოს ყველაფერი. დავაი. აუ. ეტონოსთან. ვარ შეიძლება შენთან არ ჩანს. ეს წინ ეს არ ჩანს შენთან. რა? აი ეს გზაზე არაფერი ჩანს. ორო. აი კონკენს ხედავ. მანქანას ხედავ ასე გაჩერებული და. ჩემ არის როგორ? ხოდ რაში იქიდან რატო არ ჩანს? აქედან ჩანს. Rocking ye. Akidan chans ay. Neyden? Ay akidan. Oh, is ra play chavatanes. Akina rato artens. Konteineri da spawnin bunle imashe da. Konteineri shitan a chai tir chai terobda. Magito mars. Es mankana me mekutnis, mao, me mekutnis es mankana. Super ICT play. გავიცა. მეთქი ატო ვიპოვო სამ კონტეინერს თუ მე არ ჩანს ახინეს და კონტეინერი და მარტო გვერდიდან ისე წერტილში უნდა შეხედო და ინა. სამიჯი გიჭამურა და მიხარი შენი მანქანა სამე. აა. ამო ჩემი მანქანა იაკეთ არის. მომო. იაო, გაიგიშდი ხო აქეთ. ხო მეთქი რა ხდება თქო ბიჭო ეს რა. აბა გეტრინა. ვაუ, ტირიოა სახი. ის რა პლეი დადო იმე. ნუ ბობო პლეები კი არა, აუ იმე სუპერ წერტილი პლეი. მოდი, მოდი წავედით შემდეგისკენ, აქ ხია. შემდეგი წავედი. აქედან მიდიხარ. დაღარ მიდიხარ. მარცხნივი. აი, აი, ამას ამას ფიზიკურად ვერ იპოვიდი. აბა იმას ვერ იპოვიდი. აბა ამას იმედია რომ რუკის გარითა, აბა აბა. აბა მოსადე. აუ, განდაიდა ჩაძრინა ნახე. აი, სახი დადხა რომ აი, სალფეტკი დადგა აქ. მაიცა, აბა მაიცა. მიდი აბა. მოდი აქ. გამომზადე სალფეტკი. სალფეტკი მზადა მაქვს, ძა. აა, დავა. ტირი ვარ უკვე. აი, დაიწყე. დავიწყე. აბა, ერთი მანქანა დაგჭა თუ ორი? აი, სველი პოვე ბუგატი. ბუგატი ხო იპოვე? просто так имаш виповео им შენობაში ვიპოვე ვერ წამო მაშინ ჯე ბუგას განა ჯე შე ჯე ძანსატელი არა ისოდი ეს ისეთ სატილი არა რე არა ბუგატი ძანსატელი არა ა ბუჩქი იქნება არა ბუჩქი პოსტა აყენია პარკინგს აი მოდი აქენა გადახედი აი ხარ გავგიჟი გავიაკე. აქეთ შევედი, გავედი, ბიჭო, აი აქეთ შევედი. მეთქი არ იქნება გავედი. აი მე შემდეგი. ეხა ვაფშე. უნდა ვიტირო. სპამზე დგას უკვე ნაპონი გაქვია. აი თადეგრა, მაგრამ აი აქეთ ნახე. და ნახე რა. ნახე ეს რა დამალვარი. აი ხო, შეიძლება პრესიონალური აბავები. წავიდა სუპერბოლისაკენ. მე რა ვიპოვე? მოდი ამ ფერარობიცავა. ოი, სახიდან და გამი. ფერარი სუპერბოლაზე. მოდი აქიდან გავაშურეთ. აი, кай ისა, შორი წეთილი კი არა. აქიდან დავიდეთ. აუ, ძმა, აუ, სუმოზე ხო წამოვიდე ვაფშე ამიტი, რები გაიკეთე ხა. წავიდა სუპერ ტურნინგი გვინდა, სუპერ ტურნინგა უბრალოდ ტურნინგი ჩაუსვათ. აა მატორი ბოლო რამე რუმე რუმე ბოლოები ყოლე ბოლო ბოლო ბოლოები ეგაშია დადავალმე მეიცა ბოლო ბოლოები მე ჩავთო აი ასოკეთი ის მინა წითელი მწანე ვიპოვოთ აბა ვაი აქ რა წითელი მწანე ბოლო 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 ოხ შევჭამ გავანო ძახინეს არა ეს წითელი მწანე როგორ წავთ რომელი ვაწყავს ვაწყავს აქეთ რა ვაუ ეს რა რეალი
მოკლედი, აქ დავიდე. ის კიდე ვლუკა ხო იცი სადაც მიდიოთ, ა ხიძე, უნდა მიდიო ხიძე გადავიდე. ხიდი არ სად არის დაბლამარდი? არ ვიცი, არ ვიცი. რატოვის ჟო, ამ ტენიშანი ავეს. ის ძმო, მე არ მეუბრებია, შენ გეუბრებია. აი ეს არის, აჰა. აჰა, всё мцванец, да, давай. 1 2 3. Цанни. Ваннис გამო გამიჩვენი. Майнц нели ხარ არა ვარ. Майнц нели. Ლივერ. ვაჰ, ვერთი 2 3 კაცი გავიტანე. ე, ზახი და. მე მეთქი მოკლე გზას ავიჩებ. აუ, მაგრამ შენ გვიან მიხვდი მაგას და მე მიხვდი გუშინ, ხვდები? წინ დღეს გადაწყვეტე მოკლე. გუშინთი გუშინ. გუშინ წინ იყო და ახლა ხომ მართალი. მეთქი რა ხდიბო? ე ერთი იგივე მანქანები არა გვაქვს ბიჭო, რანაიეთა. არა, ერთი იგივე, მე ჩემი ფერარია, შენი ის არის, რა ქვია, კონიქსი მეგი. აა, მეხანე ვარ. ო, შენ დაგიხვი და ბორბლი. ოუ, სიო, ეგრე არ შეიძლება მე. ვაიმე, ჩემი რა. აკი. სიო, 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 სიო. არა! ვაიმე! აჰა, შენი დაჭახებული მანქანა დამეჭა. დაჭახებული, დაჭახებული. ოუ, რე. შანდანი, ტი ფილმა ბომბა. ვერ მივახტი ბომბებს, ვერ მივა. ოპა, ბომბები ყველგან. აი, იაო, რა მაგარი ტორნუზების ბად ვიყენებ მანქანებს. დასწაული ხე. ოპა. რასაკეთებ? შენობა რუკას და გიხედავ მაგ ჩარტული დავინახე რა წინ. ხახოი დავინახე და ლაიკი. არა, რა მიფრინდა? გავიჭედი. ხელი რუკა გადაიჭედა ჩემთან. მე ფემზე 10 ჯერ მაგარი მომფათო. მე და ფერდორი 10 ჯერია. იუნო, ჩემის რაღაცნაირად ხონდა იყოს ძლიერი. აუ, შემი გაიდა მოგვიანო. დაი წავიდა, მოდი აქ დავდგეთ პროსტა, დავდგეთ მოდი. დავდგეთ პროსტა და უნდა. დავაი. გაიჩინე. ძა დავდგეთ. დაი წავიდა. ვაის დაგიწ. ძა ვერნი. მაინც დაგიწე. ვერა, ვერა. პანაი დამეწე მოგიგე. მოგიგე. მიქავა. რა იქ ხა ჩემს უკახა შენობაში. არ მომდი ხო ფულას ჩავდი. ეხა გეწევი. 330 თუნდი ვარ. ოი, მე რა მაგა დაგეწია? 300-ში დაგეწია. ხო, ეგ მე რა იღებს? მე ეს მე რა, ხვალინდელი ამბავია. გავფრინდები? ეგ გარი. მე მოვიგე ანუ ხო? ოუ, შენ მოვიგე მე. არცოდი? ოდი სუმო ვაფშე პიდაპირა. დავაი პიდაპირა და დამწყეთი. აკვე? აკა ხო გემზე. აა. ეს ეთქი კუნძულზე გინდა რომას კუნძულზე შემოსა. დავი შენ მაკეთე. დავა ამი. ვინც ვარდება არც მატორი მატორის თუ გააკეთე ეგრე მოიგე ბაბა. მატორი გამიფუჭდა, გამიფუჭდა ვასწორე. მიდი გაიკეთ. ძიო ეგა. გააკეთ. დავიდე, სამერე დავი. აუ, მაიც სანამ შეტრიალდება ეს 2000 ჯერ მომიგებ ძმაო. აი და რა ფეიქებს იკეთე? მინა ფეიქი ხაა. ფეიკერ ჯეო ზახი. ფეიკერ, ის ფეიკერი. ოპა, დაბახე. ძო მოგიგე. ერთემდე იყო. იო, ხო, გავანადგური გული ზახილია გუშნახი. ხო ხო ჩემი. რატო გამარადგური? მე მოგიგე შენ ნუ ბშენ. გათხოსოი.